ახალი ფილტრია მეგობრებო, მოდით აბა ვნახოთ რა მაღიზიანებს ყველაზე ძალიან. მაღვიძა რა, ვაიმე, ეს ალბათ პირველზე, ეგრევე პირველზე, მაღვიძარა ეგრევე პირველზე. Tap dripping, ანუ როცა წყალი წვეთავს ონკანეიდან. ნუ, სასიამოვნო არ არის ნამდვილად. რა მაღიზიანებს მტვერსასრუტის ხმა, არა, მაინც არ მაღიზიანებს მეშვიდეზე. რა მაღიზიანებს ტალღები? არა, არ მაღიზიანებს კი არა და საერთოდაც მამშვიდებს. ამას რა ჭირს? ჭექაქუხილი არ მაღიზიანებს, ხანდახან უფრო მაშინებს, ვიდრე მაღიზიანებს, კაი მეექვსეზე იყოს. Motorcycle, ნუ არა, არ მაღიზიანებს. Coins clinking, ანუ მონეტების ხმაური, არა, არ მაღიზიანებს. შემდეგ loud chewing, აუ ვიღაცა როცა ძალიან ხმამაღლა ჭამს და გამაღიზიანებელია ნამდვილად, ამიტომ მესამეზე. To fire cracking, როცა ხმაურია ესეთი კოცონის ხმაური არ მაღიზიანებს და მეორეზე რა იქნება ნეტა? აუ კი, როცა ბავშვები კივიან, როცა ბავშვები კივიან და რო არ ჩერდებიან, გამაღიზიანებელია რა თქმა უნდა. ანუ პირველი მომეწონა მაინც ყველაზე ძალიან, აბა 500 ლაიქის შემთხვევაში აუცილებლად იქნება შემდეგი ნაწილი, ასე რომ ლაიქი, კომენტარი გამიზიარე და გამოიწერე რა თქმა უნდა დროებით.